მეოთხეჯერ მივიღე მონაწილეობა ზემოთ აღნიშნულ ჩემპიონატზე და ინდივიდუალურ კატაში ტექნიკური კომპლექსი უფროსებში ავიღე ოქროს მედალი. ოთხი სხვადასხვა წრე გავიარე. დავამარცხე სხვადასხვა ქვეყნის სპორტსმენები და პირველ ადგილზე გავედი. აგრეთვე ინდივიდუალურ კუმიტეში უფროსებში, ორთა ბრძოლებში, აბსოლუტურ წონით კატეგორიაშიც რამოდენიმე წრე გავიარე, დავამარცხე სხვადასხვა ქვეყნის სპორტსმენები და ფინალში მხოლოდ ერთი ქულით დავმარცხდი პოლონელ სპორტსმენთან და ავიღე ინდივიდუალურ კუმიტეში ვერცხლის მედალი. უფროსი თაობა ვართ მაგალითი შემდეგი თაობის და მათაც უნდა, რაც მთავარია, საქართველოს სახელი გაიტანონ საერთაშორისო ტურნირზე და საქართველო რაც მთავარია კარგად წარმოაჩინონ და მათაც უნდა იგივე გზა გააგრძელონ, როგორც უფროსმა თაობამ წარმატებებით. მე მეორეჯერ ვიყავი უკვე ამ ჩემპიონატზე სლოვაკეთში. პირველად მე ავიღე ინდივიდუალურ კატაში მეორე ადგილი და კუმიტეში ავიღე ბრინჯაო ორთა ბრძოლებში. წელს 2025 წელს მე ავიღე ინდივიდუალურ კუმიტეში პირველი ადგილი, კატაში კი დავმარცხდი პირველ წრეში. ძალიან მხიარული ვიყავი, რადგან მე ვასახელე ჩემი სამშობლო, ჩემი ქვეყანა, სადაც დავიბადე, სადაც გავიზარდე, ასევე ჩემი ოჯახის წევრებიც ვასახელე, ჩემი მწვრთნელი და ყველა, ვინც იყო ჩემს გვერდში, ვინც დამეხმარა მე მაგ მედლის აღებაში.